გარემო სამინისტრო მოსახლეობას მზეზე ყოფნისგან თავის შეკავებას ურჩევს. სამინისტროს ინფორმაციით, ზაფხულის პერიოდში დილის 11 საათიდან საღამოს 16 საათამდე ულტრაიისფერი ინდექსის საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი ფიქსირდება. სამინისტროს ინფორმაციით, მავნე ულტრაიისფერი გამოსხივება მკვეთრად ზრდის კანის სიმსივნით დაავადების ალბათობასა და იწვევს თვალის სხვადასხვა დაავადებების პროვოცირებას, ასევე ასუსტებს ადამიანის იმუნურ სისტემას. ბუნებრივი რესურსების სამინისტრო მოსახლეობას ასევე ურჩევს მზეზე გარუჯვისას გამოიყენონ შესაბამისი კოსმეტიკური საშუალებები, რათა თავიდან იქნას აცილებული ულტრაიისფერი სხივებით გამოწვეული გართულებები. მოვერიდოთ მზეს მაქსიმალურად, შევამციროთ მზეზე ყოფნის დრო და ეს დაახლოებით 11 საათიდან საღამოს 4 საათამდეა ეს პერიოდი. შესაბამისად, უნდა დავიცვათ თავი როგორც შესაბამისი კოსმეტიკური საშუალებებით, როცა ვირუჯებით, ასევე თვალია ძალიან გრძნობიარე, ანუ იწვევს მალმე ულტრაიისფერი გამოსხივება იწვევს თვალის კატარაქტას და თვალი უნდა დავიცვათ მზის სათვალეებით. სასურველია თუ კანსაც მაქსიმალურად დავიცავთ აი იმ პერიოდში, როდესაც მზე განსაკუთრებით აქტიურად აცხუნებს.